ენერგეტიკის მინისტრმა კახი კალაძემ და ამერიკული კომპანიის აელუს აპოლო ალტო ენერჯის დირექტორმა თანამშრომლობის შესახებ მემორანდუმს მოაწერეს ხელი. შეთანხმება გულისხმობს ახალი კომპანიის დაფუძნებას, რომელიც მთელი ქვეყნის მასშტაბით ქარისა და მზის ელექტროსადგურების მშენებლობის პერსპექტივას გამოიკვლევს. პირველ ეტაპზე ტექნიკურ-ეკონომიკური მიზანშეწონილობას შეისწავლიან, შემდეგ კი სადგურების მშენებლობის კონკრეტული ადგილები დადგინდება. პირველადი მონაცემები სატელიტიდან აღებული და მონაცემების საფუძველზე უკვე დავიწყებთ კონკრეტულ შესწავლას, სადაც დამონტაჟდება სპეციალური ანძები, რომელიც იქნება აღჭურვილი მნიშვნელოვანი დანადგარებით, რომელიც გაზომვას ქარის სიჩქარეს, მიმართულებას და ასევე მზის გამოსხივებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ საქართველოში საინვესტიციო გარემო და კანონმდებლობა კარგია. ამასთან თქვენს ქვეყანაში ნამდვილად არსებობს განახლებადი ენერგიის პოტენციალი და სწორედ ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ საქართველო იყოს ის ადგილი, სადაც განვახორციელებთ ჩვენს ინვესტიციას. საქართველოში ნამდვილად არსებობს მზისა და ენერგიის პოტენციალი. ჩვენი მხრიდან ძალიან მივესალმებით ალტერნატიული ენერგიების წყაროების დივერსიფიკაციას და ამ პოტენციალის გამოყენებას საქართველოში. მზე და ენერგია ეს თითქმის არ არის ათვისებული საერთოდ საქართველოს ტერიტორიაზე, შესაბამისად ის რაც უნდა გაკეთდეს ახალშობილების შესაბამისად არის, რომ მოხდეს ამ პოტენციალის შესწავლა ქვეყანაში.